ਆਟੋ ਘਰ ਜਾਣੀ ਵੇ ਤੇ ਨੇ ਛੇਤਾ ਨਾ ਤੇ ერთი ნაბიჯი გადმოვდგი თუ არა და ჩაინგრა ის ადგილი. გუშინ ხამე გამოვედით გარეთ, საშინელი ხმაური იყო. ჩავარდენილი იყო მთელი ეს მხარე. ერთი ნაწილი. მე თანდათან ეს ემატებოდა, დღეს ახლა ორჯერ ორჯერ ხო, ორჯერ ჩავარდა. ამ ეტაპზე დაგვივალეს, რომ გაწმენდით სამუშაოები შეგვეცხულებინა, შეგვეხედავ შემდგომ როგორ შეიძლება მისი გამაგრება, აღდგენა. და მე ვიღებთ მე ზომებს.